გამარჯობა. გამარჯობა. გავაგრძელოთ? გავაგრძელოთ. რა შეისწავლის ზოოლოგია? ცხოველებს. რა შეისწავლის ბოტანიკა? მცენარეებს. რა შეისწავლის ვირუსოლოგია? ვირუსებს. რა ჰქვია ბავშვის ექიმს? პედიატრი. რა ჰქვია თვალის ექიმს? ოფთალმოლოგი. რა ჰქვია კბილის ექიმს? სტომატოლოგი. რა ჰქვია გულის ექიმს? კარდიოლოგი. რა ჰქვია ელხურცხვირის ექიმს? ოტორინოლარინგოლოგი. რა ჰქვია ცხოველების ექიმს? ვეტერინარი. ჩამოთვალე სოფლიო 7 საოცრება. ხეოფსის პირამიდა, ბაბილონის დაკიდული ბაღები, ეფესოს ტაძარი, ზევსის ქანდაკება ოლიმპიაში, ჰალიკარნასის მავზოლეუმი, როდოსის კოლოსი და ალექსანდრიის შუქურა. რამდენი ფერისაგან შედგება ცისარტყელა და ჩამოთვალე ცისარტყელას ფერები. ცისარტყელა შედგება 7 ფერისგან. ცისარტყელას ფერებია: წითელი, ნარინჯისფერი, ყვითელი, მწვანე, ცისფერი, ლურჯი და იისფერი. რა ერქვა სოხუმს ძველად? სოხუმის ადრინდელი ქართული სახელწოდება ცხუმი. ძველბერძნულ წყაროებში მოხსენიებულია დიოსკურიას სახელით. ვინ დაწერა დედაენა? იაკობ გოგებაშვილმა. ვინ დაწერა ვეფხისტყაოსანი? შოთა რუსთაველმა. რომელ საუკუნეში დაიწერა ვეფხისტყაოსანი? მე-12 საუკუნეში. დაწერილია შაირის სტილში, 16 მარცვლიანი საზომით, ბეჭდური პოემა. პირველად ვახტანგ მეექვსის მიერ გამოიცა. ვეფხისტყაოსანი შედგება 3 ნაწილისგან: პროლოგი, ანუ შესავალი, მთავარი ამბავი და ეპილოგი, ანუ დასასრული. ვეფხისტყაოსნის თემა: სიყვარული, მეგობრობა, გმირობა. ვინ იყო სულხან საბა ორბელიანი და რომელ საუკუნეში მოღვაწეობდა? სულხან საბა ორბელიანი იყო მწერალი და პოლიტიკოსი. ის მოღვაწეობდა მე-17 საუკუნეში, ვახტანგ მეექვსის დროს. რა წერდა სულხან საბა ორბელიანი? იგავარაკებს. სანდან იყო წმინდა ნინო? კაპადოკიიდან. სად არის დაკრძალული წმინდა ნინო? ბოდბეში. რომელ საუკუნეში მეფობდა თამარი? მე-12 საუკუნის დასასრულს საქართველოს სამეფო ტახტზე ავიდა ქალი თამარი. ის იყო პირველი მეფე ქალი. აბლაბუდის ქსოველი არსება. ობობა. მორბენალი დიდი ფრინველი. სირაქლემა. პატარა ძაღლისებრი ცხოველი გრძელი ზოლიანი კუდით. ენოტი. ეკლიანი ცხოველი, რომელსაც ვაშლებით ხატავენ. ცხარფი. ხეს უკაკუნებს და ჭიებს ეძებს. კოდალა. ეს ფრინველი შინაურიც არ და გადამფრენიც. იხვი. ულვაშიანი თევზი. ლოქო. ბაკნიანი ცხოველი. კუ. გრძელკისერა ცხოველი. ჟირაფი. საბრცხლიანი ფრინველი. ოფოფი. 3×7. 21. გარეული ღორი. ტახი. დიდი წვანე შეფერილობის რეპტილია. ნიანგი. გადაშენებული რეპტილია, რომლის ნაკვალევიც აღმოჩენილია სათაფლიაში. დინოზავრი. რა დაემართა დინოზავრებს? 65 მილიონი წლის წინ გადაშენდნენ დიდი მეტეორის ჩამოვარდნის შედეგად, რომელმაც შეცვალა კლიმატი. მოხდუნავი მწერი. კალია. ზოლებიანი ტაცებელი ცხოველი. ვეფხვი. 4×8. 32. შვიდობის ფრინველი. ტრეგი. ეკლიანი და სურნელოვანი ყვავილი. ვარდი. წიწილების მტერი, ტაცებელი ფრინველი. ქორი. ხე, რომელიც რკოს ისხამს. მუხა. რკოს მოყვარული შინაური ცხოველი. ღორი. ფრინველი, რომელიც ხვის ბუდეში დებს კვერცხებს. გუგული. ველური ვარდი. ასკილი. ველური მსხალი. პანტა. დიდი ბაყაყი. გომბეშო. კოსანი პირუტყვი ძველად ურემში აბავდნენ. კანეჩი. კამა, ოხრახუში, ზოგადად? წვანილი. ზუთხი, ლოქო, ზოგადად? თევზი. რომელი მარცვლეულისაგან მზადდება წანდილი? ჰობლისაგან. რომელი მარცვლოვანი კულტურისაგან ამზადებენ ბატიბუც? სიმინდისაგან.
რომელი მცენარის ფოთლებს ჭამს საბრეშუბის ჭია? თუთის. რომელი მცენარის გვირგვინს ადგამენ გამარჯვებულს? დაფნის. რომელი ყვავილია ევროპის ქვეყნის ჰოლანდიის სიმბოლო? ტიტა. რისი ჯიშებია კეხურა, ანტონოვკა და ივერია? ვაშლის. ტყის ყაყაჩო. პიონი. ზაფხულის ტაროიანის საჭმელი? სიმინდი. დარჩეული კაკალი? ნიგოზი. ხუთჯერ ექვსი. 30. ყურძნის გამომშრალი მარცვლები? ქიშმიში. გაზაფხულის იისფერი ყვავილი? ია. ჟავე ციტრუსი? ლიმონი. რა ქვია ბეჰემოთ სხვა გვარად? ჰიპოპოტამი. პურის სოკო? ობი. კომში ანუ? ბია. ვარდის წვეტიანი წანაზარდი? ეკალი. კონტინენტი, სადაც კენგურუები ბინადრობენ? ავსტრალია. უდაბნოს ეკლიანი მცენარე? კაქტუსი. გრძელკისერა იხვის მსგავსი ლამაზი ფრინველი? გედი. დიდყურა და პროყინა? ვირი. რომელი ფრინველის სახეობებია ჟაკო და კაკადუ? თუთიყუშის. კატის მტერი? ძაღლი. რას ინახავს აქლემი კუში? ცხიმს. ნორჩი ქათამი? ვარია. ჭიამაი არის? ხოჭო. ვეშაპი არის? ძუძუმწოვარი. დელფინი არის? ძუძუმწოვარი. ღამურა არის? ძუძუმწოვარი. სირაქლემა არის? ფრინველი. პინგვინი არის? ფრინველი. ბაყაყი არის? ამფიბია. დათვის საცხოვრებელი? ბუნაკი. ცხოველთა მეფე? ლომი. ფრინველთა მეფე? არწივი. საცხოვრობს თეთრი დათვი? ანტარქტიდაზე. საცხოვრობს პილოები? სავანასა და ტროპიკულ ტყეებში. ჩამოთვალე მარადმწვანე ხეები? ფიჭვი, ნაძვი, ბზა, კედარი. რის გარეშე ვერ ცოცხლობს თევზი? წყლის. რა ქვია წანაზრაც მამლის ფეხზე? დეზი. რა ქვია ფუტკრების საცხოვრებელს, ფუტკრების სახლს? სკა. რა ქვია ნაძვისა და ფიჭვის ნაყოფს? გირჩი. არწივის ფრჩხილი? კლანჭი. რა ქვია მუხის ნაყოფს? ტკო. რით იკვებებიან პეპლები? ყვავილის ნექტრით. რით შეიძლება პეპლის დაჭერა ისე, რომ ფრთები არ დაუზიანდეს? პეპლის საჭერი ბადით. ვინ არის პეპელა მანამდე, ვიდრე პარკს გაიკეთებს და იქედან ხელახლა დაიბადება? მუხლუხო. რა ქვია ღამის პატარა პეპელას, რომელიც სინათლეს ეტანება და სუმის გარშემო დაფარფატებს? ფარვანა. რა ქვია პეპელას, რომელიც მისირგლუთ ზვირფას აბრეშუმის ზაფს ქსოვს? აბრეშუმის პეპელა. სად შეიძლება ვნახოთ ყველაზე მეტი და ლამაზი პეპელა? ყვავილებიან მდელოზე.